შინაგან საქმეთა სამინისტროსთან შეკითხვები აქვს პოლიცია ლაშა ყურტანიძის მშობლებსაც. დედმამა ეჭვობს, რომ მათი შვილი შესაძლოა უკვე დაკავებულია, სამინისტრო კი ინფორმაციას განგებმალავს. ზაურ ყურტანიძე მისი შვილისთვის $3000 გადაცემასაც ეჭქვაში აყენებს. შეგახსენებთ, რომ პოლიციის თანამშრომელი ყურტანიძე მას შემდეგ გაუჩინარდა, რაც მან ბიძინა ივანიშვილის სახელზე წერილი დაწერა და ამ წერილში სამართალდამცავების მხრიდან მასზე განხორციელებულ ზეწოლასა და გადაცემაზე ისაუბრა. პოლიციელის განმარტებით მას ყალბის სატელევიზიო ჩვენების მიცემა აიძულეს, სადაც უნდა მოეყოლა. როგორც თხოვა ზაზაჭელიძემ თანხის ანაცვლოდ სამართალდამცავთა განწყობებისა და ფარული ჩანაწერების მოგროვება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გუშინ გავრცელებული ჩანაწერით ყურტანიძემ ჭელიძისგან ირაკლი სესიაშვილის ხელით გადაცემული $3000-იც მიიღო. იქ არ ჩანს ეს $3000 გადაცემის ფაქტი და რატო არ ჩანს თუ $3000 გადაცეს ჩემთვის? მეორე ხან აწყდებენ დოლარი გადაცეს, ვითომ ხან გადაცეს, ლარი ხან გადაცეს, დოლარი ვერ გავიგე, ლარი გადაცეს თუ დოლარი გადაცეს. კიდევ მაინტერესებს, სად იმყოფება ამჟამად ჩემი შვილი. მე ჩვენ ვართ ოჯახი გაურკვეველ მდგომარეობაში, ის არის დაკავებული და ინფორმაციას ესენი არ ხდიან საჯაროს. რატო არა ინფორმაციას საჯარო? ასევე მაინტერესებს, თუ ჩემი შვილი იყო დამნაშავე, რატომ იყო ვითომ მივლინებაში გაგზავნილი ერთი კვირის განმავლობაში.